სტალინის სახლ-მუზეუმში მოქანდაკე ქეთი მელქაძის ნამუშევრების პერსონალური გამოფენა გაიმართა. ნამუშევრები რკინის სამშენებლო ბადით არის შესრულებული. მათი ნახვა დამთვალიერებას სრულიად უფასოდ ორი კვირის განმავლობაში შეუძლია. გამოფენა უკვე მოეწყო ბათუმში, ქუთაისსა და თბილისში. ამჯერად ქეთი მელქაძის ნამუშევრების უფრო ფართო მასებისათვის გაცნობას გეგმავს და გამოფენის მოწყობა საქართველოს საზღვრებს გარეთ აპირებს. გორში გამართულ გამოფენაზე მოქანდაკის მეგობრებთან ერთად ტურისტები და ადგილობრივი ხელისუფლების წარმოადგენლები იმყოფებოდნენ. ესაა ჩემი პერსონალური გამოფენა გორში, გაგრძელდება ორი კვირა სტალინის სახლ-მუზეუმში. ეს არის რკინის სამშენებლო ბადე, რკინის სამშენებლო ბადით არის შესრულებული. დღესთან ისეთი დღე არის, რომ პირველი გამოფენა, სად ორი წელია რაც ვაკეთებ და პირველი გამოფენა მქონდა 2 ოქტომბერს და დღეს უკვე მეხუთე პერსონალური მაქვს. აი, აგერ არის ნამუშევრები, მე სახელებს არ ვარქონ ნამუშევრებს, ეს თვითონ ნახველმა აღეთქვას როგორც უნდა. Да, რა ვიცი, საკმაოდ მეტი 20 ნამუშევარი მაქვს აქ გამოფენილი. ქეთევან მელქაძე, ჩემი ძალიან დიდი ხნის მეგობარია და მე ვამაყობ, რომ მყავს ასეთი უნიჭიერესი მეგობარი, რომლის ხელსაც შეუძლია ასეთი საინტერესო ნამუშევრების შექმნა. ვიმედოვრებ, რომ ქეთი კიდევ უფრო განავითარებს და გააფართოვებს თავის შემოქმედებას და მისი შემოქმედება ცნობილი გახდება არა მარტო ჩვენი ქვეყნის ხალხისთვის, არამედ როგორც ევროპის, ასევე სხვა უცხოური ქვეყნების ხალხისთვის. ქეთი არის ჩემი მეგობარი სტუდენტობის და მე მის გამოფენებზე თბილისში ვარ ნაყოფი და დღესაც რა თქმა უნდა, აქ ვარ, ძალიან საინტერესო ხელოვანია. ეს არის ძალიან ინოვაცია ხელოვნებაში, არ ვიცი საერთოდ ამას მიმდინარეობას მეგონი სახელიც არ აქვს. როგორც ხედავთ, ეს არის სამშენებლო ბადით ნაქსოვი, მოითხოვს ძალიან დიდ შრომას, ძალიან დიდ ენერგიას და ძალიან დიდ ნიჭს.